პირველი არხი ტელესკოლა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო გაეროს ბავშთა ფონდი და განათლების კოალიცია წარმოგიდგენთ მოგესალმებით, ძვირფასო მაყურებლებო, ვაგრძელებთ გადაცემას რჩევები მშობლებს, ვსაუბრობთ მშობლებისთვის ძალიან აქტუალურ, მნიშვნელოვან საკითხებზე და დღევანდელი გადაცემის თემა ალბათ ყველასთვის საინტერესო იქნება, ეს არის მიჯაჭულობა ადრეულ ასაკში. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი არის სანდა ჩეჩელაშვილი, ფსიქოდიაგნოსტი. სანდა, ხშირი არ არის, როცა ამ თემაზე ვსაუბრობთ, განვიხილავთ ხოლმე ბავშვის განვითარების საკითხებს, მაგრამ ეს ხანდახან გამორჩება ხოლმე, ეს მიჯაჭულობა, ხო და სხვა შორის აი გადაცემამდე სანამ მოვიდოდი, მეც ბევრმა მირჩია, რომ ყურადღებით მოისმინე, რას გეტყვიან, იმიტომ რომ როგორც ჩანს, ჩემთვის თქვათ მნიშვნელოვანია და დარწმუნებული ვარ ბევრი მშობლისთვის, ხო და აი რო ავხსნათ თქვათ, თან განსაკუთრებით მიჯაჭულობაზე საუბრისას, ხშირად გულისმოთ ფიზიკურ მიჯაჭულობას, ხო? აი რა არის და როგორ ყალიბდება ეს მიჯაჭულობა? Არა მხოლოდ მშობლებისთვის, გიორგი, ბავშვებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არის ერთ-ერთი პირველი, რაც ყალიბდება და რითიც საერთოდ ჩვენ ვეცნობით სამყაროს, რომელშიც ვერ ვევლინებით. Ну, ჩვენ ყველამ ვიცით, რომ განვითარება ადამიანის იწყება დაბადების მომენტიდან და ერთ-ერთი პირველი, რაც ამ განვითარების პროცესში არის უმნიშვნელოვანესი, ეს არის მშობელთან მიჯაჭულობა, ან აღმზრდელთან. ეს არის არა ფიზიკური მართალს ბრძანებთ, არამედ ემოციური ურთიერთკავშირი ბავშვს და მასზე მზრუნველ ადამიანებს შორის, რომელიც აი ესე ყალიბდება პირველივე დღეებიდან სიცოცხლის და ეს არის უმნიშვნელოვანესი ერთი მხრივ. ზოგადად განვითარების თვალსაზრისით აქ ჩვენ გულისხმობთ არა მხოლოდ სოციალურ და ემოციურ განვითარებას, რაც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია, არამედ შემეცნებით განვითარებასაც მათ შორის. გარდა განვითარების აქ ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ სამყაროს უსაფრთხოების ხატის შექმნა და საკუთარი თავის ხატის შექმნა და სხვა ადამიანების ხატის შექმნაც. Ჩვენ რო ეხა ამას ეტაპობრივად მივყვეთ და უფრო ნათელი გავხადოთ მშობლებისთვის, ეს რას ნიშნავს და როგორ გამოიხატება, ხო? ჩვენ ვთქვით, რომ აი პირველივე დღეებიდან სიცოცხლის ბავშვი მიჯაჭვულობის ჩამოყალიბების პროცესში ეცნობა სამყაროს, საკუთარ თავს და სხვა ადამიანებს. აი ერთი შეხედვით, ეხა შეიძლება ვიკითხოთ, რომ როგორ, ხო? აი რანაირად, რა მექანიზმებით. Ის თუ როგორ ურთიერთობენ ჩვენთან გარშემო მყოფები, აი ამ ურთიერთობის პროცესში ყალიბდება ზუსტად ამის განცდა. ნახეთ, პირველ დღეებში სიცოცხლის ჩვენ ვიბადებით ძალიან ძირი რესურსით და ძირითადად რეფლექსებით და მოთხოვნილებებით, ხო ესეა, რომელიც უნდა დაკმაყოფილდეს. თუ კი ეს მოთხოვნილებები რაც რა არის, როცა მცივა და უნდა გამათბონ, როცა მშია და უნდა მაჭამონ, როცა მტკივა და უნდა რაღაცნაირად ეს ტკივილი გამიყუჩონ, ხო? აი ეს როგორ მიკმაყოფილდება, ამის მიხედვით ვიწყებ მე ფიქრს რაზე. Მე, რომელსაც ამ საჭიროებებს მიკმაყოფილებენ, ესე იგი კარგი ვარ და საკმარისი ვარ. ადამიანები ჩემს ირგვლივ, რომლებიც ჩემზე ზრუნავენ, კარგები არიან და მე შემიძლია მათ ვენდო და მათთან შემიძლია თავი უსაფრთხოდ ვიგრძნო და შესაბამისად სამყარო, რომელშიც ვიბადები, არ არის ცუდი ადგილი, უსაფრთხო ადგილია, სადაც მე აი პირველ დღეებში შემიძლია უბრალოდ ფიზიკურად გადავრჩე. ასე რომ მიჯაჭვულობის ცნება საერთოდ არის უმნიშვნელოვანესი, რაზეც საერთოდ დგას მერე წლების მანძილზე ადამიანი, ანუ როგორც ვხედავ საკუთარ თავს, ადამიანებს ჩემი ირგვლივ, ან საერთოდ სამყაროს ჩემს ირგვლივ. მაგრამ მიჯაჭვულობის ფუნქცია არ არის მხოლოდ აი ეს უსაფრთხოების განცდის შექმნა ან განვითარება. მიჯაჭულობის ძალიან მნიშვნელოვანი უპირველესი ფუნქცია არის ბავშვის სოციალური და კომუნიკაციური განვითარება. და რატომ? იმიტომ რომ მიჯაჭვულობა არ ყალიბდება მხოლოდ ფიზიკური საჭიროებების დაკმაყოფილებით. თქვენ შეიძლება ბავშვს ყოველთვის დროულად აჭამოთ, ყოველთვის დროულად გამოუცვალოთ, ყოველთვის დროულად დააძინოთ, მაგრამ თუ ემოციურად მშობელი ამ პროცესში ჩართული არ არის, მიჯაჭვულობა
ხანდო ვერ ყალიბდება. Ეხლა რას ნიშნავს ემოციური ჩართულობა, ხო? Აი ვუცული ბავშვს ან ვაჭმევ ბავშვს. Რას ნიშნავს ემოციური ჩართულობა? Ემოციური ჩართულობა ამ დროს, როდესაც ბავშვს ველაპარაკები, ვუღიმი, ის რომ მიყურებს, მეც მას ვუყურებ და სხვაგან არ ვიყურები. Გამოცვლის პროცესში, როდესაც ვაბანავებ, მასთან კონტაქტი მაქვს, რაღაცებს ვუხმოვანებ, რაღაცებს ვაჩვენებ. Როცა ბავშვი ხელს სადღაც იწვდის, ხო? 6 თვის მაგალითად, ცოტა უფრო დიდასაკში იწყება, ხო? Თითის გაშვერა. Მეც იმ მიმართულებით ვიყურები და დღეს გაჯეტები გუშლის ამაში ხელს, ხო? ხო და არ უნდა შეგვიშალოს. არ უნდა შეგვიშალოს, იმიტომ რომ მხოლოდ ფიზიოლოგიური საჭიროებების დაკმაყოფილება მიჯაჭვულობის განცდას ბავშვს ჯანსაღი მიჯაჭვულობა ესე ვერ ყალიბდება და იმიტომა ჩვენ აი ხაზი ამას ამიტომ გავუსვით რომ ეს არის ემოციური ურთიერთკავშირი და არა ფიზიკური რომ აქ ემოციური ჩართულობა მშობლის ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არის ზუსტად ის რითიც ბავშვი სწავლობს კომუნიკაციას და რითიც სოციალურად და ემოციურად ვითარდება იცით რომ ბავშვმა საერთოდ რომ მიხვდეს რომ მას გარკვეული ემოციები აქვს ეს ემოციები თავის მზრუნველებში უნდა ამოიკითხოს ჯერ ჯერ უნდა დაინახოს რაღაც ემოცია სხვა ადამიანზე და თქვენ თუ გაიხსენებთ ძალიან ადრეულ ასაკში თვეების ბავშვებს ისინი სარკესავით იმეორებენ ზრდასრულების ემოციებს. აი ესე ხდება ემოციების გაგება. ეს არ არის ჯერ გაცნობიერებული ცხადია, მაგრამ ჩვენ თუ მიჯაჭულობის ცნებაზე როგორც მნიშვნელოვანზე ვსაუბრობთ ემოციური და სოციალური განვითარების თვალსაზრისით, აი ეს უნდა გვახსოვდეს, რომ ემოციაც კი ბავშვმა რომ გაიგოს, რომ მას გააჩნია. Ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჯერ მშობლის აირეკლოს და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბავშვის ემოციები მშობელმა აირეკლოს. Და ბოლოს რაც აუცილებლად უნდა ვახსენოთ არის ის რომ თუ კი მიჯაჭვულობა ბავშვს სანდო და უსაფრთხო მშობელთან არ აქვს, ის არ იწყებს სამყაროს შესწავლას. О, ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც ძალიან იშვიათად ვახსენებთ ხოლმე და როგორც წესი მიჯაჭვულობაზე საუბრისას ჩვენ უსაფრთხოების განცდაზე და აი ამ სქემებზე ვსაუბრობთ, მაგრამ არ ვახსენებთ იმას, რომ აი თქვენ ვიცი რომ შვილი გყავთ პატარა, აი კიდე უფრო პატარა ასაკში რომ გაიხსენოთ, თქვენ რო ოთახიდან გადიოდით და ბავშვი მარტო რჩება. ბავშვი წვეთს თამაშს და იწყებს მშობლის ძებნას. კი ბატონო. იმისთვის რომ ბავშვმა საერთოდ სამყარო შეიმეცნოს თამაში დაიწყოს, სწავლა დაიწყოს. ძალიან მნიშვნელოვანია რომ მას ჰქონდეს მშობელთან სანდო მიჯაჭვულობა. ასე რომ აი ეს ცნება რომელიც თითქოს რაღაცნაირად ჩვენ ამას ყურადღებას კი არ ვაქცევთ, ისე ვურთიერთობთ ჩვენ შვილებთან ადრეული ასაკიდანვე და პირველი დღეებიდანვე. ნამდვილად ძალიან ბევრ უმნიშვნელოვანეს ბაზის უყრის საფუძველს, რაზეც მე ჩვენ ვაშენებთ ყველაფერს სადროთა განმავლობაში. კი, ძალიან საინტერესოა, ანუ თქვათ რაც არის გასაგებია, თქვათ რამდენად მნიშვნელოვანი ესეც გავიგეთ, საუბარში თქვენ ახსენეთ ჯანსაღი მიჯაჭულობა, ხო, იმიტომ რომ ეს მიჯაჭულობა ხშირად უფრო ნეგატიურ კონტექსტში განიხილება, აღიქმება, კი და აი ეს რა არის ჯანსაღი მიჯაჭულობა? ეხა ჩვენ რო ცოტა სუბუქად ვისაუბროთ ამაზე და ძალიან სიღრმეებში არ წავიდეთ, ჩვენ რამდენიმე ტიპის მიჯაჭულობაზე ვსაუბრობთ ხოლმე. ერთი ეს არის ჯანსაღი და სანდო მიჯაჭულობა, რომელიც აი იმ იდეალურ შემთხვევაში ყალიბდება, რაც ვთქვით, რომ ყოველთვის ამას იცით რა სჭირდება, გიორგი, ამას სჭირდება მუდმივობა და ამას სჭირდება სტრუქტურირებულობა. ყოველთვის როცა ვტირი, მე ყურადღებას მაქცევენ. ყოველთვის, როდესაც ვღუღუნებ და ვიწვევ მშობელს, რომ ყურადღება მომაქციოს, მე მისგან ყურადღებას ვიღებ. აი, რაღაცა არასანდავდო მიჯაჭულობის შემთხვევაში ჩვენ რამდენიმე ქვეტიპი გვაქვს, მაგრამ ზოგადად რო აღვწეროთ და ესე დეტალურად არ განვიხილოთ, არასანდო მიჯაჭულობის შემთხვევაში იცით როგორ არის? ერთი რო აქ ჩვენ მუდმივობა და სტრუქტურირებულობა გვაკლია. მაგალითად, ზოგჯერ როცა ბავშვი ტირის, მას დააპურებენ, ზოგჯერ როცა ტირის, მას ყურადღებას არ აქცევენ. ანუ ბავშვსაც გარემოს მიმართ უჩნდება ამბივალენტური დამოკიდებულება. ნახეთ, ხან ეს სამყარო უსაფრთხოა, ხან არ არის უსაფრთხო, ხან ადამიანები ჩემზე ზრუნავენ, ხან ჩემზე არ ზრუნავენ. და საკუთარი თავის მიმართაც როგორი განცდა მაქვს, რომ ხან ვიმსახურებს ზრუნვას და სიყვარულს და ყურადღებას და ხან არა. და ზრდასრულ ადამიანებშიც არიან მე სხვათაშორის ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ რაღაცები მუდმივად უნდა დაიმსახურონ იმისთვის, რომ რაღაცა მიიღონ. მაგალითად მეგობარი, მაგალითად მზრუნველობა, თუნდაც რაღაც პარტნიორთან ან მეგობართან ურთიერთობაში, ხო? ჩვენ ახლა არ გვიყვარს ხოლმე კაუზალობაზე და მიზეზ
შედეგობრიობაზე ერთი რაღაც მიზეზით საუბარი, მაგრამ მიჯაჭვულობას ადრეულ ასაკში ყოველთვის ვკითხულობთ ხოლმე, როდესაც მსგავსი ტიპის სირთულეები ბავშვს ექმნება. მეორე კიდევ უფრო მძიმე ვარიანტია, როდესაც ბავშვი საერთოდ უგულბებელ ყოფილია და უმეტეს შემთხვევებში მას საჭიროებები ან არ უკმაყოფილდება, ან როგორც ვთქვით, ემოციური ჩართულობა მშობელს მასთან საერთოდ არ აქვს. Და ამ დროს ბავშვი იწყებს ამრიდებლურ ქცევას, ანუ საერთოდ უარს ამბობს თვითონაც მერე მშობელთან ურთიერთობაზე და აი რაღაცნაირად და კიდე დეზორგანიზებულობაც ამ შემთხვევაში შემოდის. Რაც შეეხება ხა რაც თქვენ აღნიშნეთ იმაზე, რომ ნეგატიურად აღიქმება, ნახეთ როგორ არის, თუ კი ბავშვს აქვს გან და რომ როდესაც მემტოვები, აი ნახეთ სანდო მიჯაჭვულობის შემთხვევაში ბავშვმა იცის, რომ ჩვენ მუდმივობაზე რო ვსაუბრობთ, არ მინდა რომ ხა შეცდომაში მშობლები შევიყვანოთ, ეს იმას არნიშნავს, რომ სულ ბავშვის გვერდით ვარ, სულ მარტო მისით ვარ დაკავებული, არც ტელეფონში ვიყურები, არც წიგნს ვკითხულობ და სხვა საერთოდ არაფერს ვაკეთებ. Არა, ამას ეს არნიშნავს და ეს შეუძლებელი იქნებოდა და ამას რა თქმა უნდა ხა არავინ არ ითხოვს არც ერთი მშობლისგან. Უბრალოდ როდესაც ბავშვთან ერთად ვარ, ეს შეიძლება ნახევარი საათი იყოს, მაგრამ ეს ნახევარი საათი მხოლოდ ბავშვით უნდა ვიყო დაკავებული. ეს ნახევარი საათი ნამდვილად სასურველია, რომ ბოლომდე ვიყო მასთან ერთად ჩართული. ამ შემთხვევაში აი ეს მიჯაჭვულობაც არ არის ხოლმე ესეთი ძლიერი. ნახეთ ჩვენ რა ვთქვით, ბავშვი მას შემდეგ რაც უკვე ხვდება, რომ ეს სანდო მიჯაჭვულობა აქვს და შეუძლია მშობლებს ენდოს არ დატოვებენ, უყურადღებობას მის მიმართ არ გამოიჩენენ, ხო? ამ შემთხვევაში ის თვითონაც იწყებს უკვე გარემოთი დაინტერესებას და თვითონაც მშობელზე მოწებებული არ არის. არა სანდო მიჯაჭვულობის შემთხვევაში, როცა მე არ ვიცი, როდის შეიძლება ჩემო მშობელმა უყურადღებოდ დამტოვოს, სითბოს გარეშე დამტოვოს, წავიდეს და იქნება აღარც მოვიდეს, ხო? ამ შემთხვევაში ბავშვი კიდევ უფრო მეტად ცდილობს, რომ მშობელს მიეჯაჭვოს, რომ არ გაუშვას, იმიტომ რომ არ იცის ნამდვილად მოხვალ ისევ, ან ისევ ისეთი იქნება მერე ჩვენი ურთიერთობა, როგორც ეხლაა, ხო? ეს ძირითადად ხდება ხოლმე ამბივალენტობის შემთხვევაში. ამრიდებლობის შემთხვევაში, მაშინაც კი, როდესაც უკვე მშობელი ბავშვით დაინტერესებას იწყებს, ბავშვი უკვე მასთან ნაკლებად ურთიერთობს, ხო, თვითონვე თავს არიდებს. აი ამას ვგულისხმობთ ჩვენ და ამ შემთხვევაში შეიძლება ეს მიჯაჭვულობა ნეგატიურ კონტექსტად განიხილებოდეს, რომ აი ბავშვი ერთად ვერ ვტოვებს, სულ ტირის, ეს განშორების შფოთვა როდის იწყება, ხო, სეპარაციის შფოთვა, როდესაც ბავშვი აი ვერ ბავშვი დარწმუნებული არ არის შენ მასთან ნამდვილად დაბრუნდები თუ არა. ეს რამდენიმე შემთხვევაში ხდება. ერთი თუ კი მაგალითად მე ზუსტად არ ვიცი რა ტიპის ურთიერთობა მაქვს მთლად მშობელთან, მეორე ვარიანტი ისიც არის ხოლმე, როდესაც ბავშვი მართლა სულ მშობელთან არის, სხვა გარემოს მიჩვეული არ არის, ეს ახალი გარემო სადაც მარტო მშობლის გარეშე უნდა დარჩეს, როგორი სანდოც უნდა იყოს მიჯაჭვულობა, ეს გარდამტეხ ეტაპებზე, პირველი დღე ბაღში, პირველი დღე სკოლაში, ეს ყოველთვის რთულია და ეს მთლად მიჯაჭვულობის პრობლემას, ესე რა ვთქვათ, არ უკავშირდება, ეს ან თანდემია რაღაცა. ეს მნიშვნელოვანი ამბავია კი. ხო. არაგვერიოს თქვა რა არის მიჯაჭვულობა და რა არის. არ უნდა აგვერიოს, ხო, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მიჯაჭვულობა შეიძლება ძალიანაც სანდო იყოს, მაგრამ ყოველი ახალი გამოცდილება ბავშვის ცხოვრებაში შფოთვას იწვევს ხოლმე. მან ხო ჯერ არ იცის ამ გარემოში რა ელოდება. ამიტომ სანამ ამას შეგუება განშორების შფოთვა, როგორც წესი, გარკვეულწილად ბავშვებს ახასიათებთ და ეს მთლად მიჯაჭვულობის დარღვევის ბრალი შეიძლება არ იყოს, ხომ ეს დაკვირვებას ჭირდება. უკვე აი უამრავი რაღაცა თემა არის ამის შემადგენელი ნაწილი, ასე ვთქვათ, და სან ამ ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილზე გადავალთ, ჩვენი ასე ვთქვათ სათაურო გავამართლოთ რჩევები მშობლებს. აი ამ მიმართულებით ვთქვათ თქვენი რეკომენდაციები რა იქნებოდა, იგივე ვთქვათ გარკვეულწილად კი ისაუბრეთ, ხო, იგივე ვთქვათ ეს ჯანსაღი მიჯაჭვულობის ჩამოსაყალიბებლად და ასე შემდეგ. აი რა პრაქტიკულ რეკომენდაციებს მისცემდით ჩვენ? იცით რა, ორი სიტყვით მინდა გითხრათ, რომ ხშირად მიჯაჭვულობის დარღვევის მიზეზი შეიძლება გახდეს ადრეულ ასაკში, აი ბავშვის ჩვილობის ასაკში, მაგალითად თავად მშობლის გარკვეული სირთულეები, რომელიც მშობელს შეიძლება ჰქონდეს. ეს შეიძლება იყოს მაგალითად პოსტმშობიარობის დეპრესია, ან მშობლის გადაჭარბებული შფოთვა, ან მშობლის რაღაც ჯანმრთელობის მდგომარეობის პრობლემები, რის გამოც ბავშვთან ყოფნას ვერ ახერხებს. თავად ბავშვის ჯანმრთელობის პრობლემები, რის გამოც ბავშვი შეიძლება საავადმყოფოშია და მშობელი მასთან ერთად ვერ არის და ამიტომ ეს მიჯაჭვულობა ვერ ყალიბდება. სხვა ბევრი მიზეზით შეიძლება ამას ჰქონდეს. ეს შეიძლება იყოს ბავშვის გარკვეული განვითარების დარღვევები, რომლის გამოც მას და მშობელს მთლად კარგად ვერ აეწყობა ხოლმე კომუნიკაცია და მიზეზი
ზი ძალიან ბევრი შეიძლება ჰქონდეს იმას რატომ ხდება რომ მიჯაჭვულობა შეიძლება ვერ ჩამოყალიბდეს ისე როგორც საჭიროა ჩვენ უნდა გავგვახსოვდეს რომ ყველა ეტაპზე ცხოვრების მიჯაჭვულობის აღდგენაც შესაძლებელია უბრალოდ მსუბუქ შემთხვევებში ის მართლა კომუნიკაციის გამოსწორებით ხდება უფრო რთულ შემთხვევაში შეიძლება ფსიქოთერაპია იყოს საჭირო და შესაძლებელია მიჯაჭვულობის მოშლაც თუ კი რაღაც ეტაპზე ბავშვი მუდმივად მარტო რჩება და მიჩვეულია ყურადღებას და ამ ყურადღებას ვეღარ იღებს ეს მიჯაჭვულობა შეიძლება ჩამოშლოს ეს არ არის მუდმივი სტატიკური არ არის შეიძლება აღვადგინოთ და არ შეგვეშინდეს თუ კი ეს მთლად ისე ვერ წავიდა როგორც გვინდოდა და შეიძლება ასევე ჩამოშლოს ხა ამას რატომ ამბობ ასევე რჩევის სახით რომ რაღაცნაირად სიფრთხილე ამის მიმართ ყოველთვის უნდა გამოვიჩინოთ რჩევებს რაც შეეხება ძალიან მნიშვნელოვანი მართლაც პირველივე დღეებიდან არის ბავშვთან ჩართულობა ემოციური და კომუნიკაცია თუ კი ერთ-ერთ მშობელს გარკვეული პრობლემა აქვს და ამას ვერ ახერხებს ბავშვთან აუცილებელი არ არის ეს დედა იყოს ან мама იყოს ამისთვის უბრალოდ მნიშვნელოვანია ერთი მუდმივი ადამიანი რომელიც ბავშვზე ზრუნავს და რომელიც მას ემოციებს უცვლის და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ერთმანეთზეც ვიზრუნოთ ხო არ იქნება სწორი რომ მხოლოდ დედას ან მხოლოდ მამას რაღაც ნერთ ის პასუხისმგებლობა დავაკისროთ მithumetes თუ კი მას ეს არ შეუძლია. ეს სავსებით შესაძლებელია გახდეს ნებისმიერი სხვა ოჯახის წევრი, დამხმარე ადამიანი, რომელთანაც პირველ ეტაპზე მიჯაჭვულობა ჩამოყალიბდება, ხო, მაგრამ მიჯაჭვულობის ჩამოყალიბება ძალიან მნიშვნელოვანია. Ну, ხო, თავისთავად ცხადია, რომ უმნიშვნელოვანესი არის ეს დედასთან ჩამოყალიბდეს და მამასთან და ყველაზე კარგი და იდეალური ვარიანტი, რა თქმა უნდა, ეს არის. მეორე რჩევის სახით, რაც შეგვიძლია ვთქვათ, არის ის, რომ აი ამ ემოციურ ჩართულობაში კიდე ერთხელ რომ გავიმეოროთ, ძალიან მარტივია, ხო, უბრალოდ ბავშვს ვუყურებ, მის ემოციებს ვირეკლავ, მე თვითონ რაღაც ემოციებს ვიღებ, ხო, მის ხმებს პასუხობ. ყოველთვის მუდმივად, როდესაც ბავშვი ტირის, არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ ბავშვმა თავი თვითონ უნდა დაიმშვიდოს. ბავშვმა თავი ადრეულ ასაკში თვითონ უნდა დაიძინოს. არ არის ეს სასურველი, მithumetes ურწლამდე, სამწლამდე ასაკში არ არის სასურველი. როცა ბავშვი ტირის და მას რესურსი ამასთან გამკლავების არ აქვს, ბავშვი უბრალოდ წყვეტს, აი როგორ გითხრათ, სიგნალს რომ უშველოთ და ამიტომ პირიქით ყოველთვის, როდესაც ესე ადრეულ ასაკში ბავშვი ტირის და სხვა რესურსი არ აქვს, რომ გაგაგებინოს, რომ რაღაცა სჭირდება, ამაზე აუცილებლად მას უნდა ვუპასუხოთ. აი ცოტა მერე ასაკში შეგვიძლია რომ თავის დამშვიდება ვასწავლოთ. ძალიან მნიშვნელოვანია ადრეული ასაკიდანვე და ეს ბავშვის სოციალურ, ემოციურ და შემეცნებით განვითარებაზეც მოქმედებს, სხვათა შორის რომ ბავშვს ვესაუბროთ, თუნდაც ხმები შევიცვალოთ საუბრის პროცესში, რაღაცები გავუხმოვანოთ, რაც მეტყველების წინაუნარებია და აი ესე იწყებს ბავშვი მე ერთხელაც საუბარს. ესე კი არ არის რომ რაღაც ეტაპამდე საერთოდ ლაპარაკობდა და მე თავისთავად ლაპარაკი დაიწყო. არა. და მნიშვნელოვანია ზუსტად აი ეს მუდმივობა და სტრუქტურირებულობა, სადაც ყოველთვის მე როდესაც ბავშვი ჭირდება, ვახერხებ მასთან ერთად ყოფნას. კი ბატონო, ძალიან საინტერესო იყო ახლა. გულისყურით ასე ვთქვათ გისმენდით და აუცილებლად მე გადაცემის ჩანაწერსაც ვნახავ რომ კიდევ ერთხელ მოვისმინო იმიტომ რომ მართლა ხშირად არ არის რომ ვთქვათ ამ თემაზე საუბრობთ ან რაღაცა ბევრი ინფორმაცია გქონდეს ხო და დიდი მადლობა ამიტომ თქვენი ამ გამოცდილების და ინფორმაციის გაზიარებისთვის ჩვენი გადაცემის ეს ნაწილი სრულდება თუმცა გადაცემა გრძელდება პრაქტიკული ნაწილით დროებით გემშვიდობებით გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ლუკა და ეს არის ჩემი მეგობარი მაშო. მაშო, დღეს მე და მაშოს გვინდა გაგიზიაროთ ერთი სახალისო აქტივობა, რომელიც შეგიძლია დაამზადოთ სახლის პირობებში თქვენც, ხო? ხო. რა ქვია მაშო ჩვენ დღევანდელ აქტივობას? დევების კეთება. და რა სახელი მოგუფიქრეთ ამას, თუ გახსოვს? მოგუფიქრეთ, ვისაც ძენ. როგორი სამაჯური დავარქვით? მონატრების. ხო, ცხელა. ნდობის სამაჯური. რამდენი სამაჯური უნდა დავამზადოთ? 3. 3. ვიდრე ვისთვის არის ეს 3 სამაჯური? ერთი პედაგოგისთვის, ერთი შობლისთვის და ერთი ბავშვისთვის. სუპერ. ხანდახან ხო ხდება ხოლმე ესე მაშო, რომ როდესაც ბავშვები პირველად მიდიან ბაღში, უცხო გარემოსთან ცოტა მიჩვევა უჭირთ. და მშობელთან განშორების მომენტი ცოტა რთული არის ხოლმე ხანდახან, ხო? ხანდახან ხმები მაგაში. კი. და ზუსტად ამიტომ არის ჩვენი ნდობის სამაჯური, რომელიც ეკეთება ერთი ცალი ბავშვს, მეორე ეკეთება მშობელს მარცხენა ხელზე და მესამე ეჭირებათ ხელში და ამ მესამეს გადასცემენ პედაგოგს იმის ნიშნად, რომ ეს მშობელი და ბავშვი ამ პედაგოგს ენდობა.
და მიჩვევაში ვეხმარებით მოკლედ ამ აქტივობით. Კარგი, მოდი დავიწყოთ გაკეთება, კარგი? კარგი. აი აქ გვაქვს მძივები და გვაქვს რეზინის წელვადი ძუა, რომელზეც ავაცხნებთ ახლა ჩვენ მძივებს. აი ეს წვანე და ყვითელი. წვანე და ყვითელი. მიდი, შენ თქო გააკმანთ შენი ძუა და გავუკეთ. Მე აქ მეორის გაკეთებას დავიწყებ, კარგი? Da, stai, vii la paragot, rada. Nu scos ca o catebră, arăți des. Ok. Mașo. Da. Ce în ce ghilie ga ihse, nu? Ce în ruța mi-a hodit bah și pirul ăla. Bagici, da, ha, uite, mi-i ceva uți hogare mă stai. Ho, gabici, da. Anu, e stal, mi-e. Da, sunt gona și am ajuri. Aha. Ai mi-e să ții, clip, s-o achete. Ei, vezi, meți beuri și am trăit mina haus. Როცა ბაღში პირველ დღეს უჭირთხოლმე ბავშვებს მშობლებთან განშორება და ეს სამაჯური მე ვფიქრობ რომ რამდენად დაეხმარებათ. Არ არის აუცილებელი რომ თქვენს ძივები და ბისერები გამოიყენოთ. Შეგიძლიათ ნებისმიერი ალტერნატიული მასალით ჩაანაცვლოთ და დატვირთოთ თქვენს იგივე სიმბოლიკით. Ო, ანუ თავარი ამ შემთხვევაში არის სიმბოლური დატვირთვა ამ ჩვენი სამაჯურის. ან შეგიძლიათ ძაფები დაწნათ და ის იმისგან გააკეთოთ სამაჯურები. აი ჩემი წითელი სამაჯური უკვე. ბოლოს აკეთებ? აი მეც უკვე შევკარი. მოდი, ახლა მაგას შეგიკრავ ხელზე. უკა. ხო. ეს აიცა? ეს გამოვასკვანჭოთ. Მოდი და ხშენ ხელზე დავაკეთოთ. დავაკეთოთ. მომიცი ხელი. ესე იგი, სახლიდან რომ გამოდიან შობელი და ბავშვი, უკეთეთ ორივეს ეს სამაჯურები და მესამე მიაქვთ ბაღში ან ფრესკულში პედაგოგისთვის, ხო? როცა მივლენ პედაგოგს ესე დემონსტრაციულად გაუკეთებენ ამ სამაჯურს და ამ პედაგოგს ეს სამაჯური ეკეთება იმ დრომდე, სანამ ბავშვს არ მოაკითხავს მშობელი. როცა მოაკითხავს მშობელი, მე ისევ ჩააბარებს პედაგოგი ამ თავის სამაჯურს და ისევ წაიღებენ მშობელი და ბავშვი სახლში. აი ესეთი სამაჯურები გამოგვივიდა, აი მე მიკეთია უკვე. გაგვიხარდებათ, რომ თქვენს დაამზადებთ და გამოგადგებათ ეს აქტივობა და ამ აქტივობით წარდგებით უცხო გარემოში პირველ დღეს. სულ ეს იყო ჩვენი დღევანდელი აქტივობა. Давай, что-то, вот, хоу, конечно. Кагат. Кагат.